მოგესალმებით, თქვენ უყურებთ საქმის კურს, დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს BMG-ს გუნდთან ერთად მე, ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. Ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 0.75% პუნქტით 8.25%-ამდე შეამცირა, რაც 2021 წლის თებერვლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. ეროვნული ბანკის განმარტებით ქვეყანაში არსებული დაბალი ინფლაციური მოლოდინების გათვალისწინებით ამ ეტაპზე მიზანშეწონილია რეფინანსირების განაკვეთი შემცირდეს. თუმცა მარეგულირებელი იმასაც განმარტავს, რომ ინფლაციური რისკები კვლავ არსებობს, მათ შორის ამ მიმართულებით ერთ-ერთ მთავარ რისკად წითელ ზღვაში არსებული დაძაბული ის გამო ტრანსპორტირების გაძვირება. ეროვნული ბანკის პროგნოზით ინფლაცია 2024 წლის დასაწყისში მიზნობრივ 3%-იან დონეზე დაბალი დარჩება. რეფინანსირების განაკვეთის შემცირების რა არგუმენტები აქვს ეროვნულ ბანკს? თემაზე ნუცა შუბაშვილი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნუცა, გამარჯობა. საინტერესო ასევე ეკონომისტების შეფასებებიც გისმენთ. Elene, მოგესალმები. თავდაპირველად გეტყვით იმას, რომ ეროვნული ბანკის მიერ დღეს მიღებული გადაწყვეტილების მიხედვით 185.000-ამდე მსესხებელს, რომელთაც 9% განაკვეთზე მიბმული სესხი აქვს, სესხზე ყოველთვიური შენატანი შეუმცირდება. ახლა რომ გადავიდეთ იმ არგუმენტებზე, რომელზე დაღრნობითაც SEB-მა რეფინანსირების განაკვეთის 0.75%-ით 8.25%-ამდე შემცირების გადაწყვეტილება მიიღო. Ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი ამ ნაწილში ისაა, რომ SEB-ის შეფასებით ქვეყანაში დაბალი ინფლაციური მოლოდინები ნარჩუნდება და ფასების საერთო დონე კვლავ მიზნობრივი მაჩვენებლის ქვემოთა. Როგორც გვახსოვს, თებერვალში ფასების საერთო დონე წლიურად 0.3%-ით გაიზარდა, ხოლო საბაზო ინფლაციამ 2.4%-ი შეადგინა. ეროვნული ბანკისთვის დამატებითი არგუმენტი ის გარემოებაცაა, რომ ლარის გაცვლითი კურსი სტაბილურობას ინარჩუნებს, რაც იმპორტირებული ინფლაციისთვის დადებითი ფაქტორია. შედეგად მოლოდინია, რომ ინფლაცია 2024 წლის დასაწყისში მიზნობრივ 3%-იან დონეზე დაბალი დარჩება, ხოლო საშუალოვადიან პერიოდში მის ირგვლივ დასტაბილურდება. თუმცა მიღმა ამისა SEB იმასაც განმარტავს, რომ ინფლაციური რისკები კვლავ არსებობს, ინფლაციის ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ წითელ ზღვაში არსებული დაძაბულობის გამო საერთაშორისო ტრანსპორტირების გაძვირება. თუმცა SEB აქვე აღნიშნავს, რომ როგორც მოსალოდნელი იყო, ეკონომიკური აქტივობა ფაქტობრივად უკვე ეტაპობრივად პოტენციურ ტრენდს უბრუნდება, რაც სავარაუდოდ იმას მიანიშნებს, რომ ეროვნული ბანკი ადგილობრივი მოთხოვნიდან მომდინარე დამატებით რისკებს ვეღარ ხედავს. Მიუხედავად იმისა, რომ ინფლაციური რისკები კვლავ არსებობს, მათი სიმწვავე შერბილებულია. ინფლაციის ერთ-ერთ მთავარ რისკად წითელ ზღვაში არსებული დაძაბულობის გამო საერთაშორისო ტრანსპორტირების გაძვირება. დაძაბულობა ამ რეგიონში კვლავ ნარჩუნდება, თუმცა დეკემბერსა და იანვარში მკვეთრი ზრდის შემდეგ თებერვლის განმავლობაში ტრანსპორტირების ფასებმა მცირედით მოიკლო. Ამასთანავე, როგორც მოსალოდნელი იყო, ეკონომიკური აქტივობა ეტაპობრივად პოტენციურ ტრენდს უბრუნდება. იანვარში წინასწარი შეფასებით ეკონომიკურმა ზრდამ 5.8% შეადგინა, რაც მოთხოვნის მხრიდან ინფლაციური ზეწოლის განეიტრალებაზე მიუთითებს. საქართველოს ეროვნული ბანკის პროგნოზით პანდემიამდელი ტრენდიდან ეკონომიკური აქტივობის ჩამორჩენა სრულად აღმოფხვრულია და მოსალოდნელია, რომ 2024 წელს ეკონომიკური ზრდა მისი პოტენციური დონის გარშემო დასტაბილურდება. Აღნიშნული ფაქტორების ერთობლიობაში განხილვისა და ამ ეტაპზე არსებული ტენდენციების ანალიზის შედეგად საქართველოს ეროვნული ბანკი მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას აგრძელებს და მიმდინარე სხდომაზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 0.75%-ით 8.25%-ამდე ამცირებს. Როგორც გვახსოვს, ეროვნულმა ბანკმა მიმდინარე წელი მონეტარული პოლიტიკის აქტიური შერბილებით დაიწყო და წლის პირველივე სხდომაზე რეფინანსირების განაკვეთი 0.5%-ით შეამცირა. ბუნებრივია, ჩვენ დავსვით კითხვამ, ხომ არა ამ ეტაპზე დამატებით ერთბაშად 0.75%-ით რეფინანსირების განაკვეთის შერბილება ნაჩქარევი გადაწყვეტილება? მაგალითად, TBC კაპიტალში მიაჩნიათ, რომ ინფლაციის არსებული ტემპების გათვალისწინებით SEB-ის გადაწყვეტილება გონივრულია, თუმცა ანალიტიკურ ორგანიზაციაში იმასაც აცხადებენ, რომ შესაძლოა წლის განმავლობაში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უფრო აქტიური შემცირება აღარ ვიხილოთ და საბოლოოდ განაკვეთი მათი მოლოდინების ფარგლებში, ანუ დაახლოებით 8%-ის ფარგლებში შენარჩუნდეს. Макроэкономикური გარემო იძლევა შერბილების საშუალებას, ეს სასახად ასეა, უფრო მეტიც ბოლო პერიოდში რაც გამოქვეყნდა მაჩვენებლები, ანუ ინფლაცია ჩვენ პროგნოზებზე უფრო დაბალი გამოვიდა მაჩვენებელი, ისევე როგორც
შეძლო ერთჯერადი ფაქტორი იყო, მაგრამ მაგათ იგივე იანვრის საკრედიტოს და ისეთი ძლიერი არის, როგორც მაგათ წინა თვეებში. მანამ სანამ მაღალი განაკვეთებია დოლარში და ევროში, იცით რომ წლის განმავლობაში დაიწყება უკვე ხომ იქაც შემცირება. უფრო ალბათ რაც მართლა შესამცირებელი იყო უკვე და ეს აშკარა არის, შეიძლება თავიდანვე შემცირდა, ვიდრე ეს იყოს იმის ნიშანი, რომ თქვათ მომდევნო კომიტეტის ხდომებზე გაგრძელდება ასეთივე აგრესიული შემცირება. ამიტომ ჩემი აზრით დაახლოებით 8%, მიუხედავად იმისა, რომ 8.25 უკვე არის. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მომდევნო სხდომა უკვე მიმდინარე წლის 8 მაისს გამართება. ჩვენ კი დღის განმავლობაში დამატებით შემოგთავაზებთ როგორც ეროვნული ბანკის შეფასებებს, ასევე ეკონომისტების მოლოდინებს, თუ როგორ აისახება სების გადაწყვეტილება უშუალოდ ბაზარზე. მადლობა ნუცა, ჩემი კოლეგა ნუცა შუბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, რიკოტის მაგისტრალის 159 კილომეტრზე არსებული სარისკო ფერდობის სტაბილიზაციის სამუშები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. პროექტის ღირებულება 62 მილიონი ლარია და მას ქართული სამშენებლო კომპანია ცეკური ახორციელებს. ინფრასტრუქტურის მინისტრის ირაკლი ქარსელაძის განცხადებით, ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთი გეოლოგიური თვალსაზრისით მნიშვნელოვან გამოწვევებთან არის დაკავშირებული, რაზეც გზის ძირითად კონტრაქტორს ჩინეთის სახელმწიფო საინჟინრო კორპორაციას არაერთი გაფრთხილება და რეკომენდაცია მიეცა. გზის სიგრძე 11.7 კილომეტრია, სამშენებლო სამუშაოების ღირებულება კი 330 მილიონ ლარს შეადგენს. აღსანიშნავია, რომ პროექტის საფასური გაზრდილია, რადგანაც სახელმწიფომ 159 კილომეტრზე მდებარე მეწყერ-საშიში ფერდის გამაგრებისთვის 2024 წლის იანვარში 62 მილიონიანი კონტრაქტი გააფორმა. ამჟამად ვიმყოფებით სწორედ 159 კილომეტრზე, სადაც მოგეხსენებათ 2023 წელს პოტენციური მეტრის კერა იქნა აღმოჩენილი. ტენდერის შედეგად გამოვლინდა კვალიფიციური კონტრაქტორი, რომელიც ამჟამად ძალიან დიდი მასშტაბის სამუშაოებს ასრულებს. მაღალი დონის მობილიზაცია და სამუშაოების ტემპიც მაღალი არის. ხდება შესაბამისი მიწის მასივების მოჭრა, ფერდების დამუშავება საფეხურების მიხედვით, შემდგომ უკვე მათი გამაგრება პროექტის შესაბამისად ბუნებრივია. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ამ სამუშაოების დასრულების შემდეგ უკვე მოხდება ახალი გზის მშენებლობა და ახალი გზის მშენებლობის შემდგომ მოძრაობის გადმორთვის კვალდაკვალ უკვე არსებულ გზაზე შესაბამისი ხიდების და სხვა ინფრასტრუქტურული საგზაო ელემენტების მშენებლობა. ზოგადად პირველ მონაკვეთზე არის გამოწვევები, რომელზეც ინტენსიურად კონტრაქტორთან ერთად გვაქვს კომუნიკაციები და შესაბამისი გაფრთხილებები მიცემულია ამ მიმართულებით, ისევე როგორც რეკომენდაციები და აუცილებლად უნდა გაზარდოს სამუშაოების ტემპი პარალელური სამუშაოების წარმოების მიმართულებით. თებერვალში საგარეო ვაჭრობა გაიზარდა, თუმცა იანვარში არსებული კლების ფონზე ორი თვის მაჩვენებლები უარყოფითია. საქსტატის მონაცემებით, იანვარ-თებერვალში საქართველოს საგარეო ვაჭრობამ 2.19 მილიარდი დოლარი შეადგინა, 5%-ით ნაკლები გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით. 12.2%-ით 803 მილიონ დოლარამდეა შემცირებული ექსპორტი, იმპორტის კლება კი 2%-ია. ორ თვეში ქვეყანამ 2 მილიარდ 128 მილიონი დოლარის პროდუქცია შეიძინა, რაც შეეხება უშუალოდ თებერვალს. მონაცემები გაზრდილია როგორც იანვართან, ასევე წინა წლის თებერვალთან შედარებით. გასულ თვეში საერთაშორისო ბაზრებზე 464.6 მილიონი დოლარის პროდუქცია გავიტანეთ, 1.1 მილიარდის კი შევიძინეთ. მთლიანობაში სავაჭრო ბრუნვა 1.571 მილიონი დოლარი შეადგინა. საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტის ხელშეწყობის მიზნით მიმდინარე წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჯამში 61.5 მილიონი ლარი დაიხარჯება. ამის შესახებ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების განხორციელების 2024 წლის სამოქმედო გეგმაში აღნიშნული. საერთაშორისო ღონისძიებებში, გამოფენებსა და სავაჭრო მისიებში ქართული კომპანიების მონაწილეობის ხელშეწყობის დაფინანსება 1 მილიონით არის გაზრდილი და წელს 2.5 მილიონ ლარს შეადგენს. ამასთან წელს მცირე და
საშუალო მეწარმეობის მხარდასაჭერად სესხისა და ლიზინგის პროცენტის თანადაფინანსების პროგრამის ფარგლებში 48.5 მილიონი ლარი დაიხარჯება. Programis bugeti 2023 წელთან შედარებით შემცირებულია, ვინაიდან გასულ წელს პროგრამისთვის 108 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. Ამასთან მცირე და საშუალო ბიზნესების ექსპორტის მენეჯერების გადამზადებისთვის მიმდინარე წელს 90.000 ლარია გამოყოფილი, ექსპორტის სტიმულირების ტექნიკური დახმარების პროგრამისთვის კი 9 მილიონი ლარი დაიხარჯება. Დაფინანსება ამ შემთხვევაშიც გაზრდილია, ვინაიდან გასულ წელს თავდაპირველი ბიუჯეტი 350.000 ლარი იყო. Ორი წლის პირველ ორ თვეში თბილისის უძრავი ქონების ბაზრის ზომამ თითქმის 9 მილიარდ დოლარს მიაღწია. Მათ შორის თებერვალში თბილისში 248.8 მილიონი დოლარის ღირებულების ბინები გაიყიდა, რაც 4.9%-იანი წლიური ზრდაა. Galten Dagartis მონაცემებით ამ ზრდის ყველაზე დიდი კონტრიბუტორი პირველადი ბაზარი იყო, რისი მიზეზიც გაზრდილი ტრანზაქციებისა და ფასების კომბინაცია. Გასულ თვეში თბილისში სულ 3.454 ბინა გაიყიდა, რაც წლიურად 0.9%-იან ზრდას წარმოადგენს იანვრის 6.3%-იანი წლიური ზრდის შემდეგ. Ეს ზრდა მთლიანად გამოწეული იყო პირველად ბაზარზე გაზრდილი ტრანზაქციების რაოდენობით, მაშინ როცა მეორად ბაზარზე გაყიდვები წლიურად 7.5%-ით შემცირდა. Მეორად ბაზარზე გაყიდვების კლება სპეკულაციური ყიდვა გაქირავების პერიოდის დასრულებაზე მიუთითებს, რაც გამოწეულია ქირის და შესაბამისად შემოსავლიანობის ეტაპობრივი კლებით, რომლებიც ჯანსაღ დონეს უბრუნდებიან, მიიჩნევენ გალტის ანალიტიკოსები. Ამასთან თებერვალში გაყიდვებმა იკლო თბილისის ცენტრალურ უბნებში, ბაკაში 11.2%-ით და მთაწმინდაზე თითქმის 36%-ით. რაც შეეხება ფასებს, ბინის ფასების ზრდის დინამიკა პირველად ბაზარზე შენარჩუნდა, აქ წლიურად 16.5%. Процентиანი ზრდა, მაშინ როცა მეორად ბაზარზე ფასები შემცირდა 2-4%-ის ფარგლებში. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, BMG TV-ზე 15:00 და 20 წუთზე ვართ ეთერში დროებით.